ახლა მიყურებს, ვინც უკვე გაიგეთ, რომ გუშინ ეს აკაუნთი შევქმენი. მე დავიწყებ PUBG-ს კონტენტს ამ არხზე. TikTok-შიც PUBG-ს კონტენტი მაქვს. თქვენ 1000 ფოლოვერზე თუ ამიყვანთ, გათამაშდება იუსები, RP-ები და ასე შემდეგ. 500 ფოლოვერზეც გათამაშდება 5 როიალ პასი. თქვენ მთავარია ფოლოვერები მომიმატოთ. ეს არის ჩემი მინი აკაუნთი. ყოველ დღე იქნება რუმები, ყოველ დღე იქნება გათამაშებები. ყოველ დღე გავათამაშებ 30-ს ან 60-ს. დღეში გათამაშდება 100 იუსი მაინც, 120, მაქსიმუმ 200-მდე შეიძლება დღეში. ეს თქვენზეა დამოკიდებული, რაც უფრო ბევრი ფოლოვერები მეყოლება, მით უფრო ბევრი RP იქნება გათამაშებული. მთავარია ყველამ დამაფოლოვოთ, ვინც მიყურებს. აი 1000 კაცი რომ ნახავს, 1000-ვემ რომ დამაფოლოვოთ, მაგალითად შევიდე იქნება თქვენ და მე ფოლოვერებით კი მეყოფა. მთავარია ფოლოვერები გამიგოთ და მე RP-ებს არ მოგაკლებთ. შემდეგ შეხვედრამდე. შეიძლება გაგითამაშოთ ერთი სპორტქარი და მრავალი რამ. მთავარია თქვენ ფოლოვერები მომიმატოთ და ეს აქაუნთიც გათამაშდება. ეს აქაუნთი გათამაშდება ზუსტად 1000 ფოლოვერზე. აი ეს აქაუნთი. 20 ლეველზეა, მაგრამ Godzilla არის ნაყიდი 600 იუსიანი და RP-ა ნაყიდი 50. აი აქამდე RP-ა ნაყიდი. 1000 ფოლოვერზე რომ მოვალთ, ამ აქაუნთს გავათამაშებთ და კიდევ 600 იუსს დაგვხდებათ ამ აქაუნთზე. კიდევ დაგვხდებათ ზედმეტად. და 1000 ფოლოვერამდე სანამ ავალთ, კიდევ მოიხოდება რა ეს აქაუნთი. რა თქვენ იცით, ფოლოვერები თქვენი, RP-ები ჩემი.